ბათუმის დრამატული თეატრი პრემიერისთვის ემზადება. ამჯერად მაყურებელი ბრიტანელი რეჟისორის ტარეკ ისკანდერის მიერ დადგმულ სპექტაკლს ზამთრის ხაპარსი ხილავს. იგნას კორნელსენის ეს პიესა მოგვითხრობს, თუ როგორ დგამენ ახალგაზრდები შექსპირის ზამთრის ხაპარს. ტარეკ ისკანდერი დრამატურგი და თეატრალური რეჟისორია, ის მუშაობს როგორც ახალ დრამატურგიაში, ასევე კლასიკურ ტექსტებზე. ბოლო ხანებში დაინტერესებულია ექსპერიმენტული მულტიმედიური ტიპის სპექტაკლებით. ბათუმში ბრიტანელი რეჟისორი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს საშემსრულებლო ხელოვნების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში იმყოფება. პროგრამას თანადაფინანსებას უწევს ბრიტანეთის საბჭო საქართველოში, სამინისტრო პროგრამას წელს კი 200,000 ლარით აფინანსებს. დღეს ტარეკ ისკანდერსა და დრამატული თეატრის სამსახიობო დასაჭერის განათლების მინისტრის მოადგილე კულტურის დარგში ნათია სირაბიძე შეხვდა. ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა თქვენ დასთან მუშაობა. ჩვენ ვამუშავებთ სპექტაკლს ზამთრის ზღაპარი. ფიქრობ, კარგი პრემიერა იქნება და ახალგაზრდებიც კმაყოფილები დარჩებიან. სამომავლო თანამშრომლობის გაგრძელება სწორედ ამ სპექტაკლის წარმატებაზე იქნება დამოკიდებული. ჩვენ სამინისტრო რამდენიმე წელია უკვე თანამშრომლობს ბრიტანეთის საბჭოსთან და ერთობლივ პროექტებს ვახორციელებთ. ჩვენი მთავარი მიზანი არის მაყურებელი მივიზიდოთ თეატრში და დავდგათ ბუნებრივია ისეთი წარმაღალი დონის წარმოდგენები, რომ მოსაწონი და მიმზიდველი იყოს ყველა ტიპის მაყურებლისთვის. ამიტომაც აი მსგავსი ექსპერტების ჩამოსვლა ბათუმში აქ ჩვენს მსახიობებთან მუშაობი ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს. ყველა ჩვენი აქტივობა ყოველთვის ხორციელდება დიდი ხნის დისკუსიებისა და დაგეგმვის საფუძველზე და ამ პიესაზე არჩევანი გაკეთდა იმის შემდეგ, როდესაც ბათუმის დრამატული თეატრის ხელმძღვანელობასთან და ბატონ ანდროსთან საუბრისას გაირკვა, რომ თეატრს ძალიან უნდა გააავრცოს თავისი მაყურებლის მასშტაბები და დადგა შესთავაზოს სპექტაკლი ახალგაზრდა მაყურებელს.